ოქროაშვილი ამათა გონია. ეი, ოქროაშვილს აქ გრეხებია, რა გრეხი, გრეხი ყველასაც არ. მაგრამ მიყვარს ეგ ბიჭიმე. მაგრამ ოქროაშვილი. შარშაძინაც მაგას მივეცი ხმა, იმიტომ რომ კარგი ბიჭია. რა ვქნა, მიყვარს. ეგე ოცნებაში არის ახლა რა. მაგარი ბიჭია, მაგარი. ბიჭებიც მიყვარს მაგის ბიჭები რომ დადიან ხომ ისე. გვაქცევენ ყურადღებას ახლა. ოქროაშვილზე რა უნდა ვქაჯ ერთი. აბარავით სხვა. მე და გაემართლა და. თეატრობილი გაზია. ალასანია როგორ გევიდა მეორე ზე. ოქროაშვილი ამერი ხმა იყო და რა ვიცი. თეგონი ალასანია. ნიცი ქაზია და ოქროაშვილი ამერი ხმა იყო. გათვალა 53 მარტო აქაი. ეხლა მე შეიძლება და მიათაში არ ეიღებ და იგი კიდე ხმასა ოქროაშვილი. როგორ მიყვარს ეგ ბიჭია. ყარებაზე არ იეთ, ყარებაზე კი. ყარებაზე ჩაკეთებელიც არ. იმით არავის არ უნდა. ყველა თავი დიდი დისკეტი კეთებელია და არავის არ უნდა. კამფიო კამფეთ მოგდა. 1 კილო ხოს მოგდა, მე იყინია. მე შეიძლება ვქნას. ალასანია ხო იმოტერი. უნდა ალასანიამ გაიმარჯვა. ალასანიას მივეცი ხმაი. ალასანია. მე მივეცი ალასანიას. მე ცალასანია. გორში ვარ და გორს უნდა მივეცეთ ხოსტორია. რა რამე რო იყო ზავატყობა თბილისში წავა ვის უთხრა. რა საყვარლათას თქვა? მე გორელი ვარ, გორში ვიდეთ. ხო, ესაც ჩემი მეზობელია. ხო, მე ჩემთან იყო და მე შენთან შემოვიყავდი. აი ბიჭია, კაია, ვიყავი მაგის იმავე აქ. დადებითად ვაფასებ მე მაგის საუბარსაც. ღმერთ მაგაახაროს ალასანია, კაი ბიჭია და მიხედოს ამატყოფებს, მიხედოს უპატრონოები ვართ. გორი და გორის რაიმისა. უპატრონო ხალხი ვართ, ამატყოფება მეზობლებმა რატო უნდა დამეხმაროს. მოვიდეს ნახოთ როგორ აფცხოვრობ, მოვიდეს. და ესა დახმარება რომ მომიხსნეს. ა ხო გვიდა აღადგინო 60 ლარი. ა გააგდის. გააგინე როგორ შეიძლება გააგინე. ხაი შევაგაგე უნდა თქო. ალე ყოდგან. ვიწმებ თუ არა იმის ახლა და ბარაბაკო. გადაგულ ყიჟა. ჩამოდი ზევით. თავარი ყიჟა ჩამოდი შენ. წლების მანძილზე ვცხოვრობ ქირითა. Ну да вихти кирас 50 ლარსა. ამით ვარსებობ. ესეც რო აღარ მექნება მე რა ვიდა გავაკეთო მეც აღარ ვიცი. აი მე თვითონ წმინდა რო აი ხიდი რო არის, წანწკარა ხიდი, იმაზე გავდივარ და იქ ვკრეფავ. კინაღამ გულმა დამარტყა რო ზეიმობდნენ. რო ზეიმობდნენ კინაღამ გულმა დამარტყა. მაგათ 4 წელი რო კიდე ეგენი შემოვიდნენ, 4 წელი ხო ვიყავით? ამ 4 წლის განმავლობაში განიჟუჟებით საქართველოს. ქართველი ერი გაწყდება.